სომხურმა სამოციქულო ეკლესიამ და კათოლიკურმა სამყარომ იესო ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული იზეიმა. ახალციხის გრიგოლ განმანათლებლის სახელობის სომხურ ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურება საღამოს 5 საათზე დაიწყო და 2 საათს გაგრძელდა. ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად. ყველას გილოცავთ პრწყინვალე დღესასწაულთან ერთად. ყველას ვუსურვებ ქრისტეს მადლი და სიყვარული, რომ ფარავდეს ყველას, ყველა მრევს და სრულია საქართველოს. 40-დღიანი მარხვის შემდეგ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით მორწმუნეებმა ეკლესიაში წითელი კვერცხები აკურთხეს. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ კი საკურთხევიდან გამოტანილ ცეცხლზე ანთებული სანთლებით დაბრუნდნენ სახლში. მრევლი ერთ-ერთი ადგილობრივის მიერ გამომცხვარი საღდგომო ნამდვილად დაასაჩუქრეს. 5 აპრილს სომეხი ეროვნების ხალხმა აღნიშნავს აღდგომას და დღევანდელ დღეს ჩვენ მიგვაქვს სახლში სანთელი და მთელი გზა არ უნდა ჩაგვიქრეს ეს სანთელი, რადგან ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მიგვაქვს ღმერთის მადლი ჩვენს ოჯახში და მინდა ყველა, როგორც ქართველ, ასევე სომეხებსაც მიულოცოთ დღევანდელ ასეთ კარგ დღეს და წარმატებებს ვუსურვებ ყველას. აღდგომის ლიტურგია რაბათის ღვთისმშობლის სავარძის სახელობის ტაძარში 9 საათზე, წმინდა ცეცხლის შეტანით დაიწყო და 2 საათს გაგრძელდა. აღდგომის დღესასწაულს წინ 40-დღიანი მარხვა უძღოდა. კათოლიკური ტაძრის წინამძღვარმა მამა ტომაშ ბრონსკი ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მრევლი დალოცა და აღდგომის დღესასწაულს მიმოიწვია. ქრისტე აღზგა. Მე მიხარია, რომ იმ დროს მე ვარ საქართველოში და ეს აღდგომა არის დიდ დღესასწაული და მე აქ ვარ. გილოცავთ ყველას კეთილი აღდგომა, რომ ყველას შეუძლია გადას ფლა სიცოცხლიდან, სიკვდილიდან სიცოცხლში. კათოლიკურ ტაძარში ღვთისმსახურებას ახალციხეში მცხოვრები კათოლიკეები დაესწრნენ. ისინი ამბობენ, რომ აღდგომა მათთვის ერთ-ერთი ყველაზე ამაღლებული დღესასწაულია. დღეს კათოლიკური ეკლესია ზეიმობს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ყველა ადამიანს შეუძლია ამ დღესასწაულის დროს, რა თქმა უნდა, მოინანიოს ყველა ის ცოდვა, რისთვისაც უფალი ეწამა. მოგილოცოთ ყველას ამ დღესასწაულს და გესურვებთ, რომ თქვენი ნებისმიერი თხოვნა შესრულდეს და ის ცოდვები მოგეტევათ, რაც წინაცხოვრებაში დაუშვეს. წირვალოცვა ორივე ტაძარში ხვალ დილითაც გამართება. მართლმადიდებლური სამყარო კი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს 12 აპრილს იზეიმებს. განსხვავება წელს ერთი კვირაა. მიზეზი თარიღის სხვადასხვაგვარი გამოთვლაა. კათოლიკეები გრიგორიანულ პასქალიას იყენებენ, მართლმადიდებლები კი ალექსანდრიულს.